Ich habe die Worte zu lernen und ich erwarte dich nicht schon. Jetzt bot ich, also bot ich mich ja rein. Ich muss gerade dort, wo man so weit war, die Kinder. Wo man so weit war, die Kinder, ich gebe Betrug. Dann mach so weit, ich gebe Betrug. Die Worte haben wir mehr. Da, subscribe das Video. Zalliank Trot. Zalliank Trot. Ჩემთვის კი არა, თქვენთვის არის კარგი, უბრალოდ მეტ ვიდეოს ნახავთ, რეებსაც ისევ გაიგე. აი მაგალითად თქვენ არ გაქვთ მე უკვე ნახი როგორ დავამარცხენდი დრაკონი ამაში. არამგონია ქონდეთ, ამიტომ გთხოვთ და subscribe და დალაიქეთ. ეს ჩემთვის კარგი არ არის. ჩემთვის არის უბრალოდ არაფერი. Მე ხარია რომ მიყურებთ რა, მე ხარია ჩემ ვიდეოებს უყურებთ. თქვენ თქვენთვისაც კარგი არის უყურეთ. სერვერებში რკვა, ხოი. იგი სერვერო მოასწარი. კაი ხო. ახლა ვოლს გავაკეთებ ჩემ. Survivalit bedroki. Oops. Komentarში დაწერეთ კიდე რისი
გადაღება გინდა, რისი რა თამაში გადავიღო. ხო, კიდე დაიმახსოვრეთ. კარგი თამაში მითხარით. აა ესე ცუდებს, ანუ ცუდ გრაფიკიანებს, აი მაგალთან 3D-ებს და 3D-ებს მე არ ვიღებ, ანუ გარედან რო უყურებ. არა, PUBG შეიძლება ახლა PUBG-ს გადავიღებ, მაგრამ ვიცი რომ PUBG-შიც არის, ვიცი რომ PUBG-შიც არის ტპპ, მაგრამ PUBG-ში ჩამბანზი ვარ, ამიტომ მე გვამჯობია PUBG-ის თამაში. ხა მოდი კინო ვიღოთ. ესე ლიდატო მიფარება, რატო, აი ნახეთ. ძანხა ისე კუტეხ. თქვენ სიმას ხედავთ რა? კოფერი ვიპოვეთ. ეს არის თქვენი წყალობით, რადგან მიყურებთ. ალბათ იღბალი მომევატა და იღბალი მომევატა. კოფერი ვიპოვეთ, კოფერი. მე მგონი კოფერი არის, ტრასში არის გამოსადეგი. ასე 20 ტონის დამჭირდება. მე ახლა მოცართა. ჩაურობილოთ. რომ მეცოდეთ კოფერისგან და რედსტონისგან კეთდება კომანდოები. ახლა გასწავლით რო ყო მეცოდე სინათლე საუწია. თქვენ დამტანჯეს. ეს კოფერი. თან გამართლებული ვარ. ახლა რედსტონი გჭირდება. ასე კიდე ისიც რო გჭირდება, მაგრა გჭირდება. ეს რა? გამარჯობა ზომბიებო, გამარჯობა ზომბიებო. ცუდი ზომბი. ხო, ბიჭო, შენ ვისურტყავ. ნახეთ, გამარტყავ, სასის ხო, შენ ვისურტყავ, რო ვისურტიში. ვისურტყავ. მოდი კამერას გამოთიშავ და ისევე თამაშობ. ბუდიშტი. ეხლა თითი რომ მიფარება თქვენს გაგიწყალებდათ. ძალიან საცხოვრებელი. ანუ ეხლა ის კონტა. მეტი ისეთი რამე არსებობდეს. ხო, კიდე კომენტარებში დამიწერეთ რამე ისეთი ხო არიცით რომ. რა იყო ესე? კრიპი დამახტა და ამაფეთქა. ოში, კოდი კრიპერი, ცუდი კრიპერი, ცუდი კრიპერი. არა, არა. ე. ნუბი კრიპერი. მე თვითონ გიქნა თუ. კაბუ. YouTube-ზე ვარ, მაგრამ ეგა YouTube-ს კი არ აქვს კამერა. მე არ დავინტერესებს რა ვიტყვი. აა, ბოთოში გრაველი ხო დამჭირდება. კომენტარებში გამახსენეთ. ძალიან დიდი ხანია Minecraft-ია გამოთამაშე, ამიტომ გამახსენეთ. რა კეთდება გრაველი? Redstone. ჩემკი. არა, შეიძლება там. შეიძლება там, და თორე აკენწლე. აკენწლავს. ჯერ შეიძლება ხო ერთი რაღაცა მინდა. ოპა. ვარდა მიგრი. მაგათ ხტე. არა, ამ მაგათ ხტე. ვერ შეძლო. მე დრიმი არ გახლავართ.
შეუძელი მე არ არ ვიწვი ვა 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 თუ არ წავედი ბოდიშით გამოწავით ახლა.